დაბრუნდით პირდაპირ ეთერში გადაცემის მომდევნო სტუმართან ერთად. წმიდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტის რექტორი ბატონი სერგო ვარდოსანიძე გახლავთ ჩვენთან გადაცემაში სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო სერგო, მადლობას მოგახსენეთ მობრძანებისთვის. აი მოგესალმებით, მივესალმებით ელემაყურებს. ბატონო სერგო, 15 სექტემბერს ახლდება სასწავლო პროცესი, იწყება და საინტერესოა ჩვენი მოწვევის მიზეზიც ეს იყო, რომ გაგეცნოთ ჩვენთვის და ჩვენი ტელემაყურებლებისთვის ბევრი რამ არის დამოკიდებული რა თაობა მოვა და როგორ აღიზდება. რა თქმა უნდა, თაობა ყველა ძალიან კარგი მოდის, მაგრამ რას დავახვედრებთ? ისეც, რომელიც იქნება, რა თქმა უნდა, სიახლეებზე ორიენტირებული, მოთხოვნებზე ორიენტირებული და ამავე დროს იმ ეროვნულ ღირებულებზე დაფუძნებული, რასაც ჩვენი წინაპრები აკეთებდნენ ხოლმე. საპატრიარქოს უნივერსიტეტი, მოგახსენებათ, მისმა უწმიდესობამ და უნეტარესობამ დააფუძნა 2010 წელს და უწოდა მას ქართული უნივერსიტეტი. როგორც თავის დროზე ივანე ჯავახიშვილმა და მისმა მესვეურებმა შექმნეს ქართული უნივერსიტეტი 20 საუკუნის დასაწყისში და ეს უნივერსიტეტი იყო ევროპულ ღირებულებებზე, მაგრამ ეროვნული ღირებულებების პრიზმაში გადატეხილ ევროპულ ღირებულებებზე დაფუძნებული და ჩვენ მეცნიერებას მათ უდიდესი სამსახური გაუწიეს ქართულ კულტურას, აი ეს მიზანი აქვს საპატრიარქოს ქართულ უნივერსიტეტსაც და ბუნებრივია, ჩვენ გვაქვს მთელი რიგი სიახლეები, რითაც ხვდებით ჩვენ სტუდენტებს. პირველ ყოვლისა უნდა ვთქვათ ის, რომ ჩვენ გვაქვს ორი ახალი სპეციალობა, საკმაოდ პოპულარული სპეციალობები, მოგეხსენებათ ამაზე არის დიდი მოთხოვნა. ეს გახლავთ პირველ ყოვლისა სამართალმცოდნეობა, იურიდიული ფაკულტეტი, რომელიც პირველად შემოვიდა წელს ჩვენს უნივერსიტეტში და საერთაშორისო ურთიერთობა და რეგიონმცოდნეობა, ესე ძალიან საინტერესო სპეციალობა და ორივე სპეციალობაზე პირველ კურსელთა ნაკადი საკმაოდ მყარად არის, როგორც ჩვენ უკვე გადავხედეთ პირველადი მონაცემები, შეგვიძლია ვთქვათ რომ არის. ამის გარდა უნდა მოგახსენოთ ისიც, რომ ფაქტიურად უნივერსიტეტმა 2013 წლის ბოლოს და 2014 წლის დასაწყისში ყველა საგანმანათლებლო პროგრამა, რომელიც ფუნქციონირებს ჩვენს უნივერსიტეტში, გაიარა აკრედიტაცია და 5 წლით არის გარანტირებული ყველა ეს პროგრამები. შემდეგ კიდევ მოგვიწევს აკრედიტაცია და დარწმუნებული ვარ, ასევე წარმატებებს მივახწევთ. ჩვენ სექტემბერში უკვე აკრედიტაციის საბჭოზე უნდა წარვადგინოთ ახალი პროგრამები, როგორიც არის მაგალითად პედაგოგთა მომზადება. მოგეხსენებათ, საქართველოში დღეს ფაქტიურად თითქმის არსად არ ამზადებენ პედაგოგს და აი 60 კრედიტიანი კურსი გვექნება, რომელთაც ფილოლოგებს, ისტორიკოსებს, მათემატიკოსებს ექნებათ საშუალება ასწავლონ ზოგად საგანმანათლებლო სკოლაში. გვექნება, ძალიან სერიოზულად მუშაობთ რელიგიათმცოდნეობა თეოლოგიის მაგისტრატურაზე, დოქტორანტურაზე. რასაკვირველია, სასულიერო აკადემიაში არის მაგისტრატურაც და დოქტორანტურაც, მაგრამ ეს არის წმინდა საღვთისმეტყველო კუთხით და ჩვენ, რა თქმა უნდა, არ იქნება ეს პარალელიზმი. ჩვენი თეოლოგიის სპეციალობა იქნება წმინდა საუნივერსიტეტო სპეციალობა და რელიგიათმცოდნეებს, რელიგიის ექსპერტებს, აი ზოგადად, არა მარტო მართლმადიდებელი ეკლესიის, არამედ ზოგადად რელიგიის ექსპერტებს მოამზადებთ და დღევანდელ პირობებში ესეც აუცილებელია, საერთოდ მიუხედავად იმისა, რომ თითქოს გვყავს ჩვენ ამ მიმართულებით ადამიანების სპეციალისტები, მაინც ამის ნაკლებობაა და განზრახული გვაქვს ეს გავაკეთოთ. ამის გარდა, მოგეხსენებათ, საპატრიარქოს უნივერსიტეტში ჩვენ ყოველთვის განსაკუთრებულად წინ წამოუწევთ ხოლმე იმ ადამიანებს, რომელიც დროჟამისაგან რაღაც მივიწყებულნი არიან და ამ მხრივ ბევრი საინტერესო ღონისძიებები ელოდებათ
ჩვენს პირველ კურსელებს. აღარ ვსაუბრობ მატერიალურ-ტექნიკურ აღჭურვილობაზე, კაბინეტ ლაბორატორიებზე, რომლებსაც კიდევ შევავლეთ ხელი ახალი სასწავლო წლისათვის და ეს, როდესაც სტუდენტები, მათი მშობლები მოვლენ, დარწმუნდებიან, რომ ბევრი რამ გავაკეთეთ, რომ ღირსეულად შევხვდეთ ახალ სასწავლებელს. ეხლა სიახლეები, ეწეღან იმით დავიწყეთ. Სიახლეები არ უნდა იყოს სიახლეებისათვის. ძალიან მოზომილი და ამავე დროს უნდა იყოს სიახლე, რომელიც ნამდვილად ემსახურება ამ სიახლეს და არა პიარისათვის. და უცხოელობიდან გამომდინარე. დიახ, დიახ. აი, ზოგჯერ შეიძლება ადამიანებმა წარმოიდგინოს, რომ ეს სიახლეები რაღაც პიარისთვის არის. ჩვენ ამას არავარ გამოდევნებული და ყოველთვის განვახორციელებთ იმ სიახლეს, რომელიც აუცილებლობიდან გამომდინარეობს. Patron Sergo, მე როცა საშუალება გაქვს თქვენი ყო ჩვენი სტუმარიან თქვენი წარმოადგენელი, სულ აღნიშნავდა ეს არ არის ჩემი აზრი, ეს საერთო აზრია და რეიტინგები მეტყველებს, რომ მიუხედავად ამ მცირე ხნისა, რას თითქმის უნივერსიტეტი და ეს ძალიან პატარა დროა ბუნებრივი უნივერსიტეტისთვის, ძალიან დიდი რეიტინგი სარგებლობს, ძალიან დიდი დაინტერესებაა და რა თქმა უნდა ამაზე იმ პროფესორის დამსახურებაა, რომელიც მოღვაწეობს უნივერსიტეტში. წელს რამდენად იყო დაინტერესება და რამდენად დიდი ნაკადი მოვიდა ჩვენთან უნივერსიტეტში? დავიწყოთ იმით, რომ წელს საერთო აბიტურიენტები დაახლოებით 10-15000 ნაკლები იყო ვიდრე გასულ წლებში. ამან ბუნებრივია მთელ საგანმანათლებლო სივრცეზე უმაღლეს სასწავლებლებზე გარკვეული გავლენა მოახდინა. ამ თვალსაზრისით შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული პრობლემები შეექმნა უმაღლეს სასწავლებლებს, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ვთქვა თამამად, რომ ამ თვალსაზრისით ჩვენ არ დავზარებული ვართ და მაგალითად წელს 300 პირველ კურსელი შემოაღებს კარს, ამას მიუმატოთ მაგისტრანტები, დოქტორები, დაახლოებით 400-მდე სტუდენტს მივიღებთ. ეს არ არის პატარა რიცხვი, თუ გავითვალისწინებთ მართლაც იმას, რომ ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ რაღაც 4 წლის უმაღლეს სასწავლებელი ვარ და მინდა კიდევ ერთხელ მივმართო საზოგადოებას, რომ ზოგჯერ ერევათ ხოლმე და რაკის საპატრიარქოს უნივერსიტეტია, ვიღაცებს ეჩვენებათ, რომ ეს არის სასულიერო სასწავლებელი. სასულიერო სასწავლებელი, ეს არის თბილისის სასულიერო აკადემია და სემინარია, გელათის სასულიერო აკადემია და სემინარია, რაც შეეხება საპატრიარქოს ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულ უნივერსიტეტს, ეს არის საერო უნივერსიტეტი, ყველა იმ სტანდარტების მიხედვით შექმნილი უნივერსიტეტი, რაც საგანმანათლებლო სივრცეს აქვს საქართველოში, აკრედიტებული უმაღლესი სასწავლებელი, საერო ფაკულტეტები: ფილოლოგია, ისტორია, სამართალმცოდნეობა, საერთაშორისო ურთიერთობა, ფსიქოლოგია, მათემატიკა, ფიზიკა, ამის გარდა ეკონომიკური პროფილისა, ბიზნესი, ეკონომიკა, ფინანსები, ტურიზმის მენეჯმენტი, ეკოლოგია, ეს სპეციალობები გვაქვს ჩვენ და პირდებით ჩვენთან მოსულ სტუდენტებს, მათ მშობლებს, რომ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მათ იგზნონ თავი მშობლიურ გარემოში, იყოს მომთხოვნელობა, სიმკაცრეც იმ დოზით, რაც საჭიროა, რომ სტუდენტს კონდეს, მაგრამ კეთილგანწყობა და ეს ყველაფერი გასაპირველია ისევ და ისევ ეროვნულ ღირებულებებზე დაფუძნებული. სხვანაირად საგანმანათლებლო სივრცე საქართველოში ჩვენი ქვეყნის მომავალს არ მოემსახურება და ჩვენ ვართ ორიენტირებული, რომ ჩვენი უნივერსიტეტი ემსახურებოდეს ჩვენი ქვეყნის მომავალს. ეს იდეა ქონდა მის უწმინდესობას და უნეტარესობას სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს, როდესაც ეს უნივერსიტეტი დააფუძნა ერთიანი ქართული სახელმწიფოებრივი და ეკლესიური ცნობიერება. ეხლა ეკლესიური ცნობიერება თქვი, მაგრამ ამავე დროს მინდა იცოდეს ტელემაყურებლებმაც, რომ ჩვენ უნივერსიტეტში ქართველების გარდა მრავლად არიან სომხები, აზერბაიჯანელები, რუსები, უკრაინელები, ებრაელები, საქართველოში მცხოვრები ყველა ერისა და ეროვნების წარმომადგენლები და ისინი თავისუფლად გზნობენ თავს ჩვენს უნივერსიტეტში, ვინაიდან უნივერსიტეტი ყველასია. აი, სახელობითი სტიპენდიანტის ყავს ერთი სომეხი ეროვნების ახალგაზრდა, არაჩვეულებრივი გოგონა, და ეს რაზე მეტყველებს? იმ ტრადიციაზე, რაც ქართულ სახელმწიფოში, საქართველოს ეკლესიაში და ქართველი კაცის მენტალობაში იჯდა ყოველთვის: შემწყნარებლობა და ურთიერთპატივისცემა, რაც საქართველოსათვის ასე დამახასიათებელი იყო და ჩვენც ამ იდეას ვემსახურები და ამ იდეის მსახურებას მიეძღვნება მთელი ჩვენი მოღვაწეობა უნივერსიტეტში, ლექციებზე თუ ისე ღონისძიებები, რომელიც უნივერსიტეტში. ასევე იქნება სტუდენტების გონებრივი დონის კიდევ უფრო
გაზრდისათვის და მათი აქტიობის კიდე უფრო გაზრდისათვის. აი ამას ემსახურება. არაჩვეულებრივ სპორტული დარბაზი გვაქვს, კაბინეტები, სააქტო დარბაზი, არის სპორტული წრე, ფოლკლორის წრე გვაქვს, ძალიან კარგი გუნდი გვყავს, სადაც შეუძლიათ ახალგაზრდებმა ისწავლონ ქართული ხალხური სიმღერები, ცეკვის წრეც არის უნივერსიტეტში, კლასიკური მუსიკის, რამას ყველაფერს ვაკეთებთ ფაქტურად უფასო. ბიბლიოთეკაც რას აგვიქვს? Да შესანიშნავი გარემო და ბატონო სერგო, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მე რამდენჯერაც ყოფილვარ თქვენთან უნივერსიტეტში, აი ყოველთვის გამიმახვილები ამაზე ყურადღება, რომ სტუდენტური ცხოვრება არის გარდა საგანმანათლებლო მიმართულებისა ძალიან აქტიური. სტუდენტები არიან უამრავ ღონისძიებაში ჩართული, თვითონ არიან ბევრი ღონისძიების ორგანიზატორები და თუ კი რაიმე ღონისძიება თქვენ დარბაზში იმართება, ყველაზე სასიხარულოა ალბათ გარეშე თვალისთვის, როცა ხედავს, რომ დარბაზი ძირითადად სტუდენტებით არის გავსებული. ერთი საინტერესო რამ უნდა გითხრათ, აი წელს უკვე ჩვენ მივედით ასეთ გადაწყვეტილებამდე, ყველა ფაკულტეტიდან გამორჩეულ 7-10 სტუდენტს შევარჩევთ და რექტორატი და დეკანატები ყოველ ორ კვირაში ერთხელ შეხვდებიან ამ სტუდენტებს და რა კორექტირება არის საჭირო, სასწავლო პროგრამასთან მიმართებაში თუ რაიმე პრეტენზიებია, საერთოდ როგორ შეიძლება მუშაობა პროფესორ მასწავლებლებმა და უნივერსიტეტის ადმინისტრაციამ შევცვალოთ, თანამონაწილენი უნდა გახდნენ ისინი აი ამ პროცესისა. და ამის გარდა გეტყვით, რომ ჩვენ აკადემიური საბჭოს ხდომები კვირაში ერთხელ აუცილებლად გვაქვს დებულებით, ეს გათვალისწინებული ასე პატრიარქის მიერ დამტკიცებული დებულები და სტუდსაბჭოს თავმჯდომარე არის სრულუფლებიანი წევრი და რა პრობლემები სტუდენტების წინაშეა ის მოაქვს, მაგრამ ეს უკეთესი იქნება. რატომ იქნება უკეთესი? იმიტომ რომ სტუდენტები ძალიან პირუთნელნი არიან და ზოგჯერ ისინი უფრო კარგად გძნობენ იმ სიახლეებს, იმ აუცილებლობას, რაც ჭირდებათ მათ მომავალში და ჩვენ ამის მიხედვით ჩვენს გავახალგაზრდავდებით, შეიძლება ასე ვთქვათ, აი ეს პროცესი არის. ძალიან კარგი პროცესია. ბატონო სერგო, თქვენ გიწევთ ხოლმე გასვლა უცხოეთში, სხვადასხვა უნივერსიტეტებში. თუ არის ან თუ იგეგმება გასვლითი პროგრამები ჩვენი უნივერსიტეტში და უშუალოდ უნივერსიტეტებში. ჯერ დავიწყებ იმით, რომ უწმინდეს და უნეტარესის ლოცვა კურთხევით, ჩვენ განსაკუთრებული ურთიერთობა გვაქვს დიასპორასთან და აი მაგალითად ფერეიდანელი ქართველებისათვის ყოველწლიურად გვაქვს ქართოლოგიური სკოლა, აი ბატონ პროფესორი ტარიელ ფუტკარაძე ხელმძღვანელობს სკოლას და ყოველ წელს სალიტერატურო ქართულ ენას და ლიტერატურას და საქართველოს ისტორიას ვასწავლით აი ამ ფერეიდანელ ქართველებს და იქ ლექციებს კითხულობენ გამოჩენილი მეცნიერები, მაგალითად აკადემიკოსი როინ მეტრეველი ამ ჯგუფებთან შედის და კითხულობს ლექციებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამის გარდა ჩვენ დიასპორისათვის ძალიან ბევრ პროგრამებს და ღონისძიებებს ვახორციელებთ, მაგრამ ეხლა დავიწყეთ უკვე გაცვლითი პროგრამები უცხოეთის უმაღლეს სასწავლებლებთან, ვაფორმებთ მემორანდუმს, ვაფორმებთ ხელშეკრულებებს და გვინდა რომ გაცვლითი პროგრამებით გავიდეს ჩვენი სტუდენტები. ეხლა გეტყვით, უკვე 3 სტუდენტი ტალინის უნივერსიტეტში, 2 ერთი კემბრიჯის უნივერსიტეტში ფიზიკის ფაკულტეტზე სახელმწიფომ დააფინანსა და ეს არის მიხეილ გელენავა, წელს დაამთავრა, 3 კაცი გვყავდა ფიზიკის სპეციალობაზე, ერთი მათ შორის აი მაგისტრატურაში კემბრიჯის უნივერსიტეტში ჩაირიცხა წელს და აღარ ვამბობ რომ ეკონომიკის და ბიზნეს ფაკულტეტიდან კიდევ 3 სტუდენტია უცხოეთში სასწავლებლებში გასული. აი ჩვენ გვინდა განსაკუთრებით რომ აი როგორმე ევროპიდან მოვიზიდოთ, აი მისი უწმინდესობის და უნეტარესობის ლოცვა კურთხევა, ის ადამიანები, ვინ შეისწავლიან ქართულ ენას, ევროპელები, უფასოდ რა საკვირველია, საქართველოს ისტორიას და დაუბრუნდებიან შემდეგ თავის ქვეყანას როგორც ქართული კულტურის, ქართველოლოგიის პროპაგანდისტები. ფრანგი გოგო იყო თუ არ ვცდებით, აი ეს ის სტუმარი, რომელიც ფრანგი ქალბატონი ახალგაზრდა გოგონა, რომელიც ჩამოძანა, სწორედ ქართველოლოგიის ცენტრმა გააკეთა უცხოეთში მოღვაწე ახალგაზრდა ქართველოლოგების შეკრება. ესენი არიან ახალგაზრდები, ჯერ უცნობი არ არიან, ახლა მაგალითად ისეთნი როგორიც იყო თქვათ შამბიერ კინტანა, როგორიც იყო ჟერარ გარიტი, პაულ პეტრისი და სხვები, მაგრამ ესენი ახალგაზრდები არიან თურქეთში, ირანში, რუსეთის ფედერაციაში, საფრანგეთში მოღვაწენი, რომლებიც დაინტერესდნენ ქართული კულტურით, საქართველოს ისტორიით და ჩვენა მიმართულებით მომავალშიც ბევრამეს გეგმავთ. ამის გარდა მინდა კიდევ ერთი რამ მოგახსენოთ, რომ საპატრიარქოს უნივერსიტეტმა
ძალიან საინტერესო ღონისძიება გააკეთა აფხაზეთის განათლების სფეროს მუშაკებისაც გალისა და ოჩამჩირის რაიონიდან ნახევრად მალულად ჩამოვიდნენ მასწავლებლები და ტრენინგები გავაკეთეთ საგნების მიხედვით ფილოლოგიაში, ისტორიაში, მათემატიკაში, კომპიუტერულ ტექნოლოგიაში, ფიზიკაში. ამის გარდა ჩვენ ეპარქიებში ვაპირებთ გასვლას და ეპარქიის პედაგოგებისათვის ყველა იმ სიახლეებს, რაც განათლების სფეროშია, მათთან არის დაკავშირებული, ჩვენი პროფესორ მასწავლებლების სიამუნებით გაუზიარებენ და ეს უნივერსიტეტი არის მთელი საქართველოს კუთვნილება. როგორც მისი უწმინდესობა და უნეტარესობა არის სულიერი წყებსი სრულიად საქართველო, ისა ეს უნივერსიტეტი არის სრულიად საქართველოს კუთვნილება და ყველას მინდა მოუწოდო, რომ ნებისმიერ დროს შეუძლია მომართონ ამ უნივერსიტეტს და ჩვენ მათ გვერდით ვიქნებით ყველა საქმეში და მინდა ვისარგებლო შემთხვევით კიდევ ერთხელ მიულოცავ ყველა უმაღლესი სასწავლებლის პროფესორ მასწავლებლებს, სტუდენტებს ახალი სასწავლო წლის დაწყება. კიდევ ერთხელ ვთქვა, რომ მისი უწმინდესობა და უნეტარესობა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი 15 სექტემბერს ალბათ მობრძანდება ყოველ სექტემბრის დასაწყისში, სასწავლო წლის დასაწყისში მობრძანდება უნივერსიტეტში და დალოცავ სტუდენტებს, მინდა მიულოცო ჩვენს უნივერსიტეტში პატრიარქი სრულუფლებიან წარმომადგენელს მეუფე იაკობს, რომელიც ძალიან ბევრს აკეთებს უნივერსიტეტისათვის და მინდა ვთქვა, რომ იქნება დაძაბული სასწავლო წელი, მაგრამ პედაგოგის სათვის ამაზე დიდი ბედნიერება არაფერია, როდესაც ამ შრომის ნაყოფს თვითონ მოიმკის და მოიმკის ჩვენი ქვეყანა უპირველეს ყოვლისა. გილოცავთ და დიდ მადლობას მოგახსენებთ. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. სერგო, შეგახსენებ ჩვენი სტუმარი გახლავთ საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართული უნივერსიტეტის რექტორი სერგო.